საუბარი და რაც დამისვის თი გამოჩა საინტერესო მომენტები, საინტერესო აქცენტი შეიძლება გაკეთდეს ქალბატონ თინა ხიდაშელზე, რომელიც თავდაცვის მინისტრია და ჩემი აზრით ძალიან კარგი პრეცედენტია ბევრი ბევრი მნიშვნელობით. Ის რომ ქალბატონია, ის რომ ჩვენ ევროპაში უკვე ამის პრეცედენტები იყო და საქართველოსაც ეს მოახერხა, კიდევ ერთი ხაზგასმული ერთ-ერთი იშვიათი ქვეყანა ამ კუთხით, ეს ძალიან საინტერესოა, ეს ჩვენს ისტორიასაც თუ გადავხედავთ დაწყებული თამარ მეფიდან და როგორი ისტორია გვაქვს ჩვენ, კიდევ ერთჯერ ჩვენს ევროპულობას გაუსვავს ხაზს, რომ ჩვენ ჩვენს ოჯახში დაბრუნებას ვაპირებთ. Გარდა ამისა, საინტერესო იყო ალბათ ეს გადანაცვლებები და რესპუბლიკელების მხრიდან ორი მინისტრის გამოჩენა მთავრობაში. ეს გასასმელია იმით, რომ კოალიცია მოახერხა, რაღაც დაბნეულობა იგრძნობოდა, მოგახსენებათ, ერთი პარტია გავიდა კოალიციიდან, იქ იყო მსჯელობები და სპეკულაციები, რომ კოალიცია შეიძლება დაიშალოს, და ამ მხრივაც ხაზგასასმელია ის, რომ რესპუბლიკელები ძალიან მკვეთრად და ურყევად რჩებიან კოალიციის წევრებად და კოალიცია ჯანსაღია და უკვე გამოიკვეთა, რომ არჩევნებისთვის მათ უკვე გარკვეული მზაობა გააჩნიათ. აი ამ ორ რამეს გავუსვათ. Კოალიციის გრადობაზე შეიძლება. Გრადობაზე შეიძლება გავუსვათ ხაზი და ამითაც საინტერესო იყო.